მოგესალმებით, მედია კავშირი ობიექტივი განაგრძობს მაუწყებლობას პირდაპირ ეთერში. ახლა ჩვენი დროა, რომელსაც მე ჟურნალისტი ლიზა კვესელავა გავუწყობი. ჩვენი გადაცემის დღევანდელი სტუმარი კი გახლავთ ახალგაზრდა სოციალისტების გამგეობის წევრი ნიკა გვაზავა. მოგესალმები ნიკა. მოგესალმები ლიზა, მინდა დიდი მადლობა გადაგიხადო ეთერის დათმობისთვის და დიდი მადლობა შენ. პირველ რიგში დავიწყოთ იქიდან, რას იმსახურება ახალგაზრდა სოციალისტების ორგანიზაცია. ჩვენი ორგანიზაცია არის მემარცხენე სოციალ-დემოკრატიულ პლატფორმაზე მდგომი ორგანიზაცია, რომელსაც სხვადასხვა სამუშაო მიმართულებები, მაგრამ ერთ-ერთი არის ახალგაზრდული პოლიტიკასაც, განათლება შედის, იდეოლოგიები, გარემოს დაცვის საკითხები და ასეთ სხვა საკითხებს ადვოკატირებას ვეწევით, მუშაობთ ამ საკითხებს და ახალგაზრდებთან ერთად ვცდილობთ, რომ ამ პრობლემის აღმოფხვრვის გზებს ვიპოვოთ და გზებს მივაგნოთ. ძალიან კარგი, ეს უფრო ფართოდ მომავალში განვითაროთ. ახლა კი ჩვენს მაყურებელს შევახსენებ, თქვენ შეგიძლიათ დარეკოთ ჩვენ გადაცემაში ჩაერთოთ 2388 288 Skype-ის მისამართი ობიექტივი 2 ლათინური ასოებით შეგიძლიათ დარეკოთ, ჩაერთოთ და დაუსვათ ჩვენს მოწვეულ სტუმარს კითხვები. ერთ-ერთი წარმატებული აქტივობა მახსენდება თქვენი სტუდენტების საქართველოსდან, მოგვიყევი ამის დეტალების შესახებ და სტუდენტების ინიციატივების, ასევე როგორია შენი აზრი მსგავსი ტიპის ღონისძიებების შესახებ. ეს იყო ჩვენი პროექტი განათლების პოლიტიკის მიმართულებით, რომლის მიზანიც იყო სტუდენტურ პრობლემებს გამოგვეკვეთა როგორც რეგიონალური მასშტაბით, ასევე დედაქალაქის მასშტაბით. პროექტი განხორციელდა ჩვენი მუდმივი მოქმედი ხარდაჭერის ფრიდრიხ ებერტის ფონდის თანამშრომლობით და დახმარებით. პროექტის ფარგლებში ჩატარდა მრავალი აქტივობა, რომელსაც მოიცვა ყველა საუნივერსიტეტო საქართველოს ყველა საუნივერსიტეტო რეგიონი, ასე ვთქვათ, და ჩატარდა კვლევა, რომელსაც ასეულობის სტუდენტმა მიიღო მონაწილეობა და ამ პროექტმა გამოკვეთა სტუდენტების პრობლემები, განათლების სისტემისა და სტუდენტების ხედვა, როგორ უნდა გადაიჭრას ეს პრობლემები და ასე ვთქვათ, საკმაოდ მასშტაბური პროექტი იყო, რომელიც შემდეგ დაგვირგვინდა კონგრესით, სადაც 200-მდე სტუდენტმა ვიმსჯელეთ ამ საკითხებზე, გადაუჭრა რაღაც პრობლემის გადაჭრების გზებზე და შეიძლება ითქვას, რომ გადამწყვეტის მიღებპირებიც აქტიურად იყვნენ ჩართული ამ პროცესში. რა გამოიკვეთა? რა იყო ერთ-ერთი ძირითადი პრობლემა, რომელიც აწუხებთ სტუდენტებს და ახალგაზრდებს? გამოიკვეთა ისეთი პრობლემები, როგორც არის განათლების ხელმისაწვდომობა, განათლების ხარისხი, სტუდენტური დასაქმების პრობლემები, სტუდენტური სტაჟირების პრობლემები, რეგიონალური მასშტაბით გამოიკვეთა ისეთი პრობლემები, როგორც არის მაგალითად ტრანსპორტი უნივერსიტეტის მხრივ, როცა ტრანსპორტო განვითარება არ ჰქონდა უნივერსიტეტს, გამოიკვეთა ასე ვთქვათ, სწავლის ხარისხის მაღალი ოდენობა, რაც შესაბამისობაში არ იყო ხარისხთან და აგრეთვე სტუდენტებმა გამოკვეთეს ძალიან მნიშვნელოვანი, რომ საუნივერსიტეტო ცხოვრება და ზოგადად უნივერსიტეტი არ არის გამჭირვალე თავის დაფინანსების კუთხით, ასე ვთქვათ, სტუდენტებზე მორგებული. ეს პრობლემაც ასე ვთქვათ მნიშვნელოვნად გამოიკვეთა და სტუდენტებმა გამოკვეთეს თვითონ გამოკითხვაში მიიღეს მონაწილეობა და იყვნენ ჩართული უშუალოდ დისკუსიების პროცესში და ასე ვთქვათ, შენი ერთ-ერთი ინტერესის სფერო არის განათლების სისტემა და მასში არსებული პრობლემების განხილვა, შესწავლა და კვლევა. მე მინდა გკითხო აქედან გამომდინარე, რა პრობლემებს ხედავ განათლების სისტემაში, ჩვენ საგანმანათლებლო დაწესებულებებში, რა პრობლემებია და როგორი გადაჭრის გზები გესახება შენ მაგალითად? როგორც სწორედ აღნიშნეთ, ჩემი ერთ-ერთი ინტერესის სფერო არის და მომავალში ალბათ ჩემთვის სწორედ აქეთ ხედავ განათლების პოლიტიკის კუთხით. მრავალი პრობლემა არსებობს განათლების პოლიტიკაში, ბევრი მათგანი ძალიან ღრმა არის, ძალიან ფართო არის, მაგრამ ვეცდები სამი მიმართულებას გამოკვეთავდი უფრო. პირველ რიგში განათლების ხარისხი, განათლების ხელმისაწვდომობა და ასე ვთქვათ საუნივერსიტეტო დაფინანსების მოდელები, რომელიც დღეს არის საქართველოში და რომელიც არ არის ეფექტური. მე ვხედავ უამრავ პრობლემას ვხედავ აი ამ კუთხით, თუნდაც პირველი ავიღოთ განათლების ხარისხთან დაკავშირებით, რა პრობლემებს ხედავთ, რომ გავშალოთ ეს თემა უფრო. განათლების ხარისხი რომ გავშალოთ, ჩვენ ხშირად ვაწყდებით უნივერსიტეტებში, რომ უნივერსიტეტებში არის სწავლის მაღალი ხარისხი, რომ დღესდღეობით უნივერსიტეტში არ მიმდინარეობს ახალი ცოდნის წარმოება, სწავლის მეთოდების განვითარება არ მიმდინარეობს და უნივერსიტეტი არის რაღაც დაგროვით პლაცდარმად გადაქცეული და უნივერსიტეტში არ ხდება ახალი ცოდნის აი მეცნიერების განვითარება. დღესდღეობით ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ მეცნიერება რეალურად მყდარი არის, ერთ ადგილზე არის გაჩერებული და შესაბამისად ეს პირდაპირ კავშირში არის განათლების ხარისხთან, რადგან ოდესაც ჩვენ ვსაუბრობთ განათლების ხარისხზე, ხარისხიანი განათლება ზუსტად მაგას ნიშნავს, რომ მუდმივად უნდა ვითარდებოდეს, მუდმივად ახალ ცოდნას უნდა აწარმოებდეს და მუდმივად რაღაც ახლის ძიებაში უნდა იყოს და დღესდღეობით უნივერსიტეტი პირიქით არის. განათლების ხარისხის მეორე პრობლემა აგრეთვე ის არის, რასაც დარწმუნება ხშირად შენ შეხვედრი ხარ, რომ სტუდენტს რეალურად არ აქვს პრაქტიკული გამოცდილება. სტუდენტებს სწავლენ მხოლოდ თეორიაზე დაყრდნობით და პრაქტიკულ ცოდნას უნივერსიტეტი არ დოს იმ საშუალებას, რომ პრაქტიკულად განივითავონ თავისი უნარჩვევები, რაც რეალურად ჭირდება ჩვენ პროფესიას. ძირითადად თეორიული სწავლებაა და პრაქტიკა ძალიან ცოტა რაოდენობით არის. ძირითადად თეორიული სწავლება არის, პრაქტიკა თითქმის არ მოდის და უნივერსიტეტი არ უზრუნველყოფს სტუდენტებს, ასევე არ სტაჟირებებით, არც პრაქტიკული სამუშაოებით და არაფრით ძირითადად დაზეგირებული სასახადრო არ გამოგვივიდეს, არის ძალიან ბევრი უნივერსიტეტი, რომელიც ამ ყველაფერს უზრუნველყოფს და აქვთ მათ პრაქტიკა, მაგალითად გიშვებენ უნივერსიტეტის მეოთხე კურსზე პრაქტიკისთვის, რომელიმე ვთქვათ ჟურნალისტიკის მიმართულება რა ავიღოთ ტელევიზიაში სტაჟირებისთვის. უკვე
რამდენად კარგად გაძლევენ ეს ორგანიზაციები შენ ამომწურავ პრაქტიკას, მაგალითად, ეს მეორე საკითხია, მაგრამ ეს მაინც უნდა აღვნიშნოთ ჩვენ. ეს საკითხი რამდენად საკმარისია ეს პრაქტიკა სტუდენტისთვის და რამდენად საკმარისია მეოთხე კურსზე მხოლოდ რაღაც ერთ სემესტრიანი სტაჟირებები, ასე ვთქვათ, რამდენად საკმარისია ეს საკითხია, როგორც სწორად აღნიშნეთ, მაგრამ რეალურად უმეტესობა პროფესიაში განსაკუთრებით სახელმწიფო უნივერსიტეტებში ჩვენ შეგვიძლია შევხვდეთ, რომ ეს პრაქტიკული სამუშაოები სტუდენტების ძალიან დაბალ პროცენტულ მაჩვენებელს მოიცავს და უმეტესობა სტუდენტებს საერთოდ არ მოიცავს და უმეტესობა სტუდენტების საერთოდ არ აქვს იმის საშუალება პრაქტიკა გაიარონ თავის პროფესიის კუთხე, მაგალითად მე როცა ვსწავლ საერთაშორისო ურთიერთობებზე, მე ვსწავლ თეორიებს დაზეპირებულად, მაგრამ არ მაქვს იმის საშუალება ხშირ შემთხვევაში რომ გავიარო პრაქტიკა და პრაქტიკულად მოვიხმარო ჩემი ასე ვთქვათ პროფესია. რამდენად უზრუნველყოფს უმაღლესი სასწავლებლების სტუდენტების ხარისხიანი განათლების მიღებას და ჩამოყალიბებას პროფესიონალებად სტუდენტების. ანუ ხომ არ არის ისე რომ მხოლოდ განათლებას აძლევენ და არ ჩამოაყალიბებს ეს სტუდენტს პროფესიონალად. მაგალითად და კიდევ ერთი რამ მახსენდება, ყოველთვის პოპულარულია ხოლმე საქართველოში უცხოეთში მიღებული განათლება და საქართველოში როცა იღებ განათლებას ეს არ არის ხოლმე, ანუ პრივილეგიად ეს არ ითვლება, თუმცა უცხოეთში განათლება, როდესაც უცხოეთში იღებ განათლებას, ეს გეთვლება საქართველოში პრივილეგიად. რატომ ხდება ასე? ეს ხომ არ ნიშნავს იმას, რომ ზოგადად საქართველოში განათლების სისტემაში კიდევ უფრო დიდი პრობლემა არსებობს. ვიდრე ზედაპირულად აღნიშნავთ ხოლმე. დღეს ჩვენ ვაწყდებით სამწუხარო რეალობას, რომ დღევანდელი განათლების სისტემა ვერ პასუხობს 21 საუკუნის გამოწვევას და შესაბამისად ევროპაში და ზოგადად უცხო ქვეყნებში განათლების ხარისხი არის ბევრად მაღალი ვიდრე ჩვენთან. ხო, ხშირად ვადარებთ ხოლმე ევროპულ განათლებას, თუმცა ფიზიკურად არ გავს ერთმანეთს. არ გავს ფიზიკურად, ჩვენთან ბევრად დაბალი ხარისხი არის და რო შევხედოთ მიდგომებსაც, ევროპაში ბევრად სხვა მიდგომა არის განათლებისა და ჩვენთან სხვა მიდგომა არის. დღესდღეობით სამწუხაროდ ჩვენი განათლება ვერ უზრუნველყოფს სტუდენტის ჩამოყალიბებას პროფესიონალ კადრად თუნდაც და დღესდღეობით ჩვენ განათლების პოლიტიკაში ვაწყდებით იმ სამწუხარო მიდგომასაც, როდესაც შრომის ბაზარი უკეთოს დაკვეთას განათლების პოლიტიკას და პირიქით უნდა იყოს განათლების და შრომის ბაზრის ურთიერთობა უნდა იყოს უფრო დაბალანსებული და განათლების პოლიტიკა უნდა აძლევდეს შრომის ბაზარს რაღაც დაკვეთას და მიმართულებას და არა პირიქით და რეალურად დღეს ჩვენ დღეობით ვაწყდებით სამწუხარო მიდგომებს და შესაბამისად ეს არის გამოწვეული ზუსტად თქვენაცნებაც ახსენთ რომ უცხოეთში მიღებული განათლება დღეს არის გადაქცეული პრივილეგია და დღესდღეობით უცხოეთში მიღებული განათლება არის ბევრად მაღალი ვიდრე დღეს ჩვენ ქვეყანაში საქართველოში ეს არის სამწუხარო მიდგომა, ეს არის სამწუხარო რეალობა და შეიძლება ითქვას რომ ბევრი ქართველი სტუდენტი და ბევრი სტუდენტი იჩაგრება რეალურად ამით და რეალურად სახელმწიფო ზუსტად აქ არის სახელმწიფო ვალდებული არის რომ ჩვენ მოგცეს ის განათლება რომელიც შესაბამება 21 საუკუნის სტანდარტებს და 21 საუკუნის გამოწვევებს. დასაქმების პრობლემასაც შევეხოთ, სტუდენტები არ არიან ძალიან ხშირად დასაქმებულები, სწავლას და განათლებას ერთმანეთს ვერ უთავსებენ, არ არის მორგებული მათთვის, ან თუ არის მიზერულ თანხაზე უწევთ ღამეების თენება, ასე ვთქვათ, დაბალი ხელფასი აქვთ და აქვთ ძალიან დიდი სამუშაო დრო, განაკვეთი. ამასთან დაკავშირებით რა სიტყვის შენ თუ ახერხებ პირადად მუშაობას და რა ინიციატივები გექნება ამ მიმართულებით? სამწუხაროდ ძალიან რთული რეალობა გვაქვს ჩვენ ამ მხრივ უმეტესი სტუდენტები კვირაში მუშაობს 60-80 საათს და მათ რეალურად აღარ შეება სწავლის დრო და უმეტესი სტუდენტი მუშაობს იმის რომ გადაიხადოს სწავლის გადასახადი და შესაბამისად უნივერსიტეტი ხშირ შემთხვევაში მათ ხელს არ უწყობს და ხშირ შემთხვევაში პირიქით მათ საგნებს ასე ვთქვათ ტენის და რეალურად მათი მოსწრების დონე არის ძალიან დაბალი და ეს ხშირ შემთხვევაში არის გამოწვეული სოციალური მდგომარეობით რომ დღესდღეობით ჩვენ ძალიან მძიმე სოციალურ მდგომარეობაში ვიმყოფებით და მაგაზეც აუცილებლად გითხავ ანუ უამრავი სტატუსს შეჩერებული სტუდენტი ყავს საქართველოში. ეს სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობა იმდენად მძიმეა საქართველოში, რომ სტუდენტები ვერ აგრძელებენ სწავლის გადასახადის გადახდას ვერ ახერხებენ და სწავლის გაგრძელებას ვერ ახერხებენ. ვერ ახერხებენ სწავლის გადასახადს, როგორც თქვენ აღნიშნეთ და სამწუხაროდ დღესდღეობით ჩვენ რას ვაწყდებით საქართველოში, რომ განათლება, როგორც ჩვენი ადამიანის ფუნდამენტური უფლება, ეს ესე არ არის. ხელმისაწვდომი არ არის. ხელმისაწვდომი არის და დღეს ჩვენ ვაწყდებით, რომ განათლება იქ პრივილეგია და ეს დამღუპელი არ დღევანდელი განათლების სისტემისთვის რეალურად და რეალურად უნივერსიტეტი და სახელმწიფო ვალდებულია რომ ისეთ განათლების პოლიტიკა შეიმუშაოს რომელიც პირდაპირ მორგებული იქნება სტუდენტების საჭიროებაზე, სტუდენტების დასაქმებაზე და ჩვენ ხშირ შემთხვევაში ის უნდა გავითვალისწინოთ რომ სტუდენტს სამსახური იმისთვის სჭირდება ამ ძიმე სოციალურ ფონზე რომ მან უბრალოდ შეძლოს თავის გატანა და უბრალოდ შეძლოს სწავლის გადასახადის გადახდა და რეალურად დღესდღეობით ზუსტად აქ არის სახელმწიფოს ვალი არის დღესდღეობით რომ უზრუნველყოს სტუდენტის უფლება განათლება როგორც ფუნდამენტური უფლება და განათლება არ უნდა იქცეს უთანასწორობის ერთ-ერთი მთავარი მექანიზმად და განათლება არ უნდა იყოს პრივილეგია და ზუსტად აქ არის კიდევ ერთხელ ნიშნავენ უნივერსიტეტების როლი რომ უნივერსიტეტი ვალდებული არის შეიმუშაოს საგნების ისეთი მოქნილი გრაფიკი რომელიც მორგებული იქნება სტუდენტურ სამუშაოზე, სტუდენტურ სამსახურებზე და არ უნდა შეუშალოს სტუდენტს სამსახურის რაღაც სამუშაოში ხელი. ეს არის ჩემი ასე ვთქვათ ეს. რა არის სტუდენტისთვის ძირითადი პრობლემები, რა არის ხელის შემშლელი ან ხელის შემწყობი ფაქტორები იმისთვის რომ მომავალში სტუდენტი იყოს წარმატებული და მიაღწიოს წარმატებას?
ხშირ შემთხვევაში სტუდენტისთვის ხელშემშლელი არის ზუსტად ეს განათლების პოლიტიკასაც ჩვენ ვაწყდებით, რომ რეალურად განათლების სისტემა არ არის სტუდენტზე მორგებული, სტუდენტების საჭიროებაზე არ არის მორგებული, განათლების სისტემა ჩვენ ვერ გვაძლევს დღეს ხარისხიან განათლებას, განათლების სისტემა დღეს საქართველოში არ არის ისე აღქმული, როგორც ჩვენი ფუნდამენტური უფლება, ის ხშირ შემთხვევაში არის აღქმული, რაც ვახსენე, როგორც პრივილეგია და შესაბამისად ეს იწვევს, რომ განათლების სისტემა ხშირ შემთხვევაში არის ერთ-ერთი მძლავრი მექანიზმი სტუდენტთა შორის უთანასწორობის წარმოშობაში და რეალურად უნივერსიტეტი ვერ ახერხებს ამ უთანასწორობას, ასე ვთქვათ, დაძლევას და დღესდღეობით უნივერსიტეტი არ არის ის ადგილი და ის კერა, სადაც ხდება ცოდნის წარმოება და სტუდენტისთვის ამ ცოდნის ხელმისაწვდომობა, ასე ვთქვათ. განსაკუთრებით წვავი ვითარება არის რეგიონების უნივერსიტეტში, ვიდრე დედაქალაქში. იქ საერთოდ განათლების ხელმისაწვდომობა არის ძალიან დაბალი და რეალურად ის სტუდენტები ხშირ შემთხვევაში იმაზე უფრო დაბალ ხარისხის განათლებას იღებენ, ვიდრე დედაქალაქში და ეს კორელაცია ზუსტად რაც არის. თუმცა მოსწრება მსმენია, რომ არის უფრო კარგი, მაგალითად, და იქ არიან დაინტერესებული სტუდენტები იმით, რომ იიღონ ხარისხიანი კარგი განათლება. სურვილი აქვს ყოველ შემთხვევაში. უნდა აღინიშნოს მქონდა რეგიონის უნივერსიტეტებთან შეხვედრები სტუდენტებთან და ძალიან ბევრი ინიციატივები არის, ძალიან მონდომებული ადამიანები არიან იქ და ზუსტად ძალიან სამწუხარო რეალობაა, რომ აი ამ ძიმე სოციალურ ფონზე და ძიმე ფონზე რაც განათლების სისტემაში გვაქვს, სახელმწიფო ვერ ახერხებს, რომ ამ ადამიანებს მისცეთ განვითარების მაქსიმალური შესაძლებლობა, რასაც ისინი იმსახურებენ და სახელმწიფო ვერ ახერხებს ისეთ განათლების პოლიტიკის დაგეგმვას, რომელიც პირდაპირ მათზე იქნება მორგებული და მათ საჭიროებებს და დღესდღეობით სამწუხაროდ ჩვენ ხედავთ, რომ რაც განათლების პოლიტიკა ცოტა სხვა კუთხით არის და დღესდღეობით სახელმწიფოს არ გააჩნია გრძელვადიანი ხედვა განათლების სისტემის, სახელმწიფოს არ გააჩნია გრძელვადიანი გეგმა და დღესდღეობით ჩვენ ვაწყდებით სიტუაციას, სადაც ასე ვთქვათ, პრიორიტეტი არ არის განათლების სისტემა სახელმწიფოს და პრიორიტეტი არის განათლების სფერო სახელმწიფოსთვის. ახალგაზრდა სოციალისტებს რა გეგმები გაქვთ, რას გეგმავთ სამომავლოდ და რა პროექტები გაქვთ, რომელსაც შესთავაზებთ მომავალში, თუნდაც იმიტომ, რომ ახალგაზრდები იყვნენ უფრო პრივილეგირებულები, უფრო დაფასებულები და ორიენტირებულები პროფესიულ წარმატებაზე. ჩვენ ძალიან აქტიურად მუშაობთ ამ მიმართულებით, ახალგაზრდული პოლიტიკის მიმართულებით, რომელიც თავის თავში განათლებასაც მოიცავს, რა თქმა უნდა, ამ მიმართულებით წარსულში მქონდა ძალიან მნიშვნელოვანი ინიციატივა 2008-2009 წლებში და მომავალშიც ვაპირებთ ამ მიმართულებით გაგრძელებას მუშაობის, გვექნება მრავალი ინიციატივა, რომელიც მოიცავს როგორც რეგიონალურ უნივერსიტეტებს, ასევე სახელმწიფო უნივერსიტეტებს და ვეცდებით, რომ ამათთან ერთად ჩვენი ხელჩართულობით დაუძლიოთ ის პრობლემა, რაც არის ამ განათლების სისტემაში, ჩვენი ხედვები შევიმუშაოთ და ვეცდებით ზუსტად იმ დებულებას ვებრძოლოთ და ვეცდებით, რომ საზოგადოებას დავეხმაროთ იმის გაცნობიერებაში, რომ განათლება არის ჩვენი ფუნდამენტური უფლება, რომ განათლება არ არის პრივილეგია და ვეცდებით ზუსტად აი ეს ხედვა ჩამოვაყენოთ, რომელიც ემყარება რაღაც ევროპულ ხედვას, სოციალ-დემოკრატულ ჭეშმარიტულ ხედვას, რომელიც არის ძალიან გავრცელებული სკანდინავურ ქვეყნებში განათლების პოლიტიკისადმი. კი ბატონო, თუ ყავს ახლომახლო ისეთი მაგალითად მეგობარი, ან თუნდაც შენი თანაკურსელი, რომელსაც სოციალური პრობლემების გამო მოუხდა სტატუსის შეჩერება და სწავლის შეწყვეტა. ჩემ გარშემო სამწუხაროდ და ჩემთვის ძალიან სენსიტიური საკითხია, ჩემ გარშემო ესეთი ასობით სტუდენტს ვიცნობ. ჩემ გარშემო ვისაც მოუწია სტატუსს შეჩერებული სტუდენტად ყოფნა ძიმე სოციალური ფონის გამო, იმის გამო რომ ვერ იხდიდა სწავლის გადასახადს და ხშირ შემთხვევაში ამ ადამიანებს უწევდათ 80 და მეტი საათი მუშაობა იმისთვის, სწავლის გადასახადი გადაიხადათ, მაგრამ ის ჯარიმები, რასაც აკისრებს უნივერსიტეტი, ხშირ შემთხვევაში შეუძლებელი არის ამის გადახდა სტუდენტისთვის და მით უმეტეს უნდა აღინიშნოს, მან ერთი მნიშვნელოვანი პრობლემა არის რეგიონიდან ჩამოსული უნივერსიტეტ სტუდენტებისათვის, უნივერსიტეტს არ აქვს საცხოვრებლები და ამ ადამიანებს დამატებით უწევთ ცხოვრების ხარჯის გადახდას და ასე ვთქვათ, ქირით არიან და ძალიან მძიმე სოციალურ მდგომარეობაში არიან და ჩემ გარშემო მრავალი სტუდენტი არის ესეთი და თუ არ ვცვლები ბოლო მონაცემებით 40,000-ზე მეტი სტუდენტი არის, ვისაც სტატუსი აქვს შეჩერებული და ეს არის სახელმწიფო პოლიტიკის შედეგი და სამწუხარო რეალობა, რასაც ჩვენ ვაწყდებით და ზუსტად აქედან უნდა დაიწყოს და ამ პრობლემის მოგვარებით უნდა დაიწყოს განათლების პოლიტიკის მშენებლობა და ამ სტუდენტების პრობლემის მოგვარებით უნდა დაიწყოს სახელმწიფომ, ჩემი აზრით პირველად. სახელმწიფოს არ გააჩნია დღეს რომ შევთანხმდეთ სწორი პოლიტიკა განათლების კუთხით, როგორც შენი საუბრიდან ირკვევა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი პრობლემა არსებობს განათლების სისტემაში. რეალურად რომ შევთანხმდეთ ლიზა, სახელმწიფოს საერთოდ არ გააჩნია განათლების პოლიტიკის მიდგომა რეალურად დამუშავებული, იმიტომ რომ ჩვენ რო გადავხედოთ ნებისმიერ ქვეყანას აბსოლუტურად ყველას გააჩნია გრძელვადიანი პერსპექტივა. ჩვენ ვიცით რომ განათლებას არის გრძელვადიანი პროცესი, გრძელვადიანი გეგმა, გრძელვადიანი სტრატეგია სახელმწიფოს არ გააჩნია, სამწუხაროდ არ გააჩნია და რეალურად სახელმწიფო ყოველი ახალი მინისტრის მოსვლის დროს ხოლმე ცვლის ხოლმე თავის მიდგომებს განათლების პოლიტიკისადმი და ეს ხშირ შემთხვევაში დამღუპელი არის ხოლმე, რადგან ყოველ მოსვლაზე რაღაც გრძელვადიანი სტრატეგია იცვლება და რეალურად ეს ხშირ შემთხვევაში
შემთხვევაში არის ძალიან ბევრი პრობლემასთან არის კავშირში და რეალურად სახელმწიფომ უნდა შეიმუშაოს განათლების პოლიტიკა, რომელიც შემუშავდება და იქნება ჩართული ფართო საზოგადოებრივი ჯგუფები იქნება ამას ჩართული, იქნება სტუდენტები ჩართული და რაღაც მიდგომა, რომელიც სტუდენტებზე იქნება მორგებული, რომელიც იქნება განათლების ხარისხზე, ხელმისაწვდომობაზე პირველ რიგში და იქნება სამფუნდამენტო პრინციპზე აგებული, რომელიც დგას რეალურად საუნივერსიტეტო საზოგადოება, ეს აკადემიური თავისუფლება, აკადემიური ხარისხი და აკადემიური მიუკერძოებულობა, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, რაც დანერგილია უკვე ევროპის აკადემიურ წრეებში და რაც სამწუხაროდ ჩვენთან არ არის დანერგილი და ჩვენ განათლების პოლიტიკაში ეს არის გადააზრებული ეს სამი ფუნდამენტური პრინციპი. ხელისუფლება რას სთავაზობს იმ ადამიანებს, მაგალითად მართველი გუნდზე მაქვს საუბარი კონკრეტულად, იმიტომ რომ მათ ეხებათ უშუალოდ ეს ყველაფერი, ეს პრობლემები, რომ აღმოფხვან და მოაგვარონ და ეს პრობლემა არ დაწყებულა ახლა, ძალიან დიდი ხანია უკვე იყო, სტატუსში შეჩერებული სტუდენტები მანამდეც იყვნენ და ახლაც არიან, თუმცა სახელმწიფოს და ქვეყნის მომავალი არის ახალგაზრდები და რას სთავაზობენ ახალგაზრდებს, რომლებიც ვერ აგრძელებენ სოციალური პრობლემების გამო სწავლას. ალტერნატიულ გზას რას თავაზობენ თუ არ თავაზობენ საერთოდ? თქვენ სწორედ ახსენეთ, ზუსტად ახალგაზრდები არის ზუსტად ამ ქვეყნის მომავალი. ხშირ შემთხვევაში სამწუხაროდ სახელმწიფო პოლიტიკა ზუსტად არც არ თავაზობს ამათ სოციალურ მდგომარეობაში მძიმე მყოფ სტუდენტებს, ვისაც სტატუსი აქვს შეჩერებული, არც არ თავაზობს. ხშირ შემთხვევაში არის ერთეული უნივერსიტეტები, რომელიც გარკვეულად შეღავათებს უკეთებს ამათ სტუდენტებს, მაგრამ ეს ძალიან მიზერული არის და ნომთელ რაღაც შეიძლება 1%-ზე იყოს ლაპარაკი. სწორედ ახსენე აგრეთვე ისიც, რომ რაღაცა ეს პრობლემა დღეს არ დაწყებულა სტატუსში შეჩერებული სტუდენტებს, მაგრამ ყოველწლიურად იზრდება სტატუსში შეჩერებული სტუდენტების რაოდენობა, ყოველწლიურად ათასობით იზრდება და ყოველწლიურად და ყოველწამიერად იჩაგრებიან ეს ადამიანები და ყოველწამიერად მათი მდგომარეობა არის უფრო მძიმე და მათი უფლება განათლების, როგორც განათლების უფლება, ფუნდამენტური უფლება ყოველწამიერად ირღვევა მათი უფლება და ყოველწამიერად ასე ვთქვათ ისინი უფრო და უფრო მძიმე მდგომარეობაში არიან და რეალურად სახელმწიფო პოლიტიკა არ არის მათზე ორიენტირებული და სახელმწიფო პოლიტიკა ძალიან მიზერულ ასე ვთქვათ ძალიან მიზერულ დონეს თავაზობს მათ პრობლემის გადაწყვეტის და ეს ალტერნატივა არ მოიცავს მათ ფართო მასშტაბს, ეს ალტერნატივა არ მოიცავს მათ უმრავლესობას სამწუხაროდ და სახელმწიფო პოლიტიკა აქ არის გაჩერებული და რეალურად სამწუხაროდ არაფერი არ ხდება ამ კუთხით მნიშვნელოვანი ნაბიჯი არ არის გადადგმული ჯერჯერობით. თუმცა თუ გაქვთ ახალგაზრდა სოციალისტებს ისეთი გეგმა, რომელსაც შესთავაზებთ მაგალითად განათლების სისტემას, რომ ის პრობლემები, რაც არსებობს, მაგალითად მოგვარდეს, ან გაქვთ მაგალითად შემუშავებული რაღაც ისეთი გეგმა, რომელსაც გაითვალისწინებენ ნაწილობრივ მაინც მოგვარდეს ეს პრობლემები. ეს ძალიან ფართო საკითხი არის ეს. თუ მუშაობთ? ამ საკითხებზე მუშაობთ და რეალურად მომავალში უფრო გავახმაურებთ ამ საკითხებს. რეალურად ეს არის ძალიან ფართო საკითხი, ძალიან ფართო თემა არის და რეალურად ამ საკითხის მოგვარებაში უნდა იყოს ძალიან ფართო საზოგადოებრივი ჯგუფები ჩართული, ორგანიზაციები, ახალგაზრდა ორგანიზაციები მუშაობენ ამ საკითხებზე, როგორც ლოკალურ ასევე საერთაშორისო დონეებზე და რეალურად სახელმწიფოს წილი პრიორიტეტი უნდა იყოს ამ პრობლემის მოგვარებაში, ზოგადად განათლების პოლიტიკაში სახელმწიფო აქტიურად უნდა იყოს ჩართული და უნდა ლობირებდეს ზუსტად აი ამ პრობლემის მოგვარების სხვადასხვა ხერხებზე და უნდა იმუშაოდეს სტრატეგია, სადაც გათვალისწინებული იქნება ეს პრობლემები. კი ბატონო, შენ აქტიური ხარ ძალიან უნივერსიტეტშიც ასევე ძალიან ბევრს აქტიურობ და ყველა იმ პროცესში, რაც ახალგაზრდებს აწუხებთ, ხარ ჩართული. აი, ყველაზე მეტად რა გახსენდება ისეთი, როდესაც სტუდენტებს აქვთ ძალიან დიდი პრობლემა, რომელსაც ვერ ახერხებენ, რომ მოაგვარონ და არ აქვთ მხარში დგომა, ასე ვთქვათ, და მხარდაჭერა იმ კომპეტენტური ადამიანებისგან, ასე ვთქვათ, საყრდენი არ ამიყავთ, რომ ეს პრობლემა ან მიაწვდინონ მართლ გუნდს, ან თუნდაც ხელისუფლებას, რომ მოგვარდეს მყისიერად. ხშირ შემთხვევაში როგორც აღნიშნე სტუდენტებს მრავალი პრობლემა აქვთ. პირველი რაც ახსენე სტატუსში შეჩერებული სტუდენტები, მეორე განათლების დაბალი ხარისხი და მესამე ის რომ სწავლა ხშირ შემთხვევაში არ არის სამუშაობასთან შეუთავსებელი არის რაღაც სწავლის პირობები. რეალურად ხშირ შემთხვევაში ეს პრობლემები იწყება ხოლმე საუნივერსიტეტო ადმინისტრაციების დონეზე და საუნივერსიტეტო ადმინისტრაცია ძალიან ინერტულად არის ამ პრობლემის მიმართ განწყობილი. სახელმწიფო პოლიტიკას რაც შეეხება მართლმა გუნდმა ხშირ შემთხვევაში რეალურად იცის ხშირ შემთხვევაში ეს პრობლემა არ უყურებენ ამ პრობლემს, ასე ვთქვათ, არ განიხილავენ ამ პრობლემს და რეალურად ისინი ძალიან ვერ ატარებენ პოლიტიკას, რაც რეალურად იქნება სტუდენტებზე მორგებული, რადგან როგორც აღნიშნე, არ არსებობს არანაირი ხედვა არ არსებობს განათლების პოლიტიკისადმი, რაღაც გრძელვადიან პერსპექტივაში როგორ უნდა გადაწყდეს ეს პრობლემები. ამის არანაირი ხედვა არ არსებობს, შეინიშნება რაღაც დადებითი ტენდენციები არსებობს. დადებითზეც გავამახვილოთ ყურადღება, იმიტომ რომ არ მინდა ნეგატიურად გამოგვივიდეს სულ. აი, რით ეხმარება მაგალითად ხელისუფლება და სახელმწიფო სტუდენტებს იმისთვის, რომ იყვნენ წარმატებულები და რეალიზებულები. სახელმწიფოს აქ რაღაც სახელმწიფო სტაჟირების პროგრამები არსებობს, რაღაც ძალიან ბევრი პროგრამაა. ძალიან ბევრი პროგრამა არსებობს, რაც ბოლო პერიოდში ამუშავა სახელმწიფომ დაამუშავა. არსებობს აგრეთვე იცის ძალიან დადებითი ტენდენცია, რომ განათლების ბიუჯეტი არის გაზრდილი და მილიარდს გადაცდა, მაგრამ აქ არის კიდევ ძალიან ერთი მნიშვნელოვანი საკითხი გასათვალისწინებელი, როგორ იხარჯება ეს ბიუჯეტი, რაში იხარჯება ეს ბიუჯეტი და იხარჯება თუ არ დიახ რეალურად სტუდენტების საჭიროებებს და რეალურად აქ ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი არის, რამდენი არის ამ ბიუჯეტიდან მეცნიერების დაფინანსება და რამდენი არის ამ ბიუჯეტიდან უშუალოდ უნივერსიტეტის დაფინანსება. მე გვიწყობ ამ შემთხვევაში პირდაპირ საბიუჯეტო დაფინანსებას, რამდენი წელი მოდის ამაზე და რეალურად გასაგებია ბიუჯეტი არის ძალიან მაღალი,
მაგრამ ჩვენ ხშირ შემთხვევაში შეგვიძლია ვნახოთ, რომ ეს ბიუჯეტი არ არის მორგებული რაღაც საუნივერსიტეტო საჭიროებებზე, არ არის სტუდენტების საჭიროებებზე მორგებული და ხშირ შემთხვევაში იხარჯება არამიზნობრივად და ეს ბიუჯეტი არ არის იმის წინაპირობა, რომ რაღაც განათლების ფუნდამენტური ხედვები რაღაც შეიცვალოს. რეალურად შეიძლება რაღაც დადებითი ტენდენციები არის, მაგრამ ჩვენ არ გვჭირდება რაღაც ნაწილობრივ დადებითი ტენდენციები, ჩვენ გვჭირდება ფუნდამენტური მიდგომები, ფუნდამენტური ცვლილებები და ფუნდამენტური ხედვიცვლილებები იმის რომ რაღაც შეიცვალოს, იმიტომ რომ შენ სწორედ აღნიშნე განათლების პოლიტიკა ეს არის ის სფერო, რაზეც გადის ქვეყნის მომავალი, რაზეც გადის ახალგაზრდობის მომავალი და განათლების პოლიტიკა არ არის მარტო კავშირში ჩვენთან ან ახალგაზრდობასთან. განათლების პოლიტიკამ უნდა უპასუხოს ისეთ ფუნდამენტურ კითხვას, როგორც არის როგორი უნივერსიტეტი გვჭირდება დღეს ჩვენ და როგორი განათლების სისტემა გვჭირდება დღეს ჩვენ. ნიკა, ჩვენ გადაცემის დასრულებამდე რჩება 2 წუთი. ამ 2 წუთის განმავლობაში მოკლედ რომ მივმართოთ იმ სტუდენტებს, იმ ადამიანებს, ვინც გვიყურებენ, აი სტიმულის სახით შენ რა ეთყოდი მათ და როგორი იქნება, რა იქნება შენი სათქმელი მათთვის? სტიმულის სახით ვიტყოდი მე რომ განათლება ეს არის პრივილეგია, განათლება ეს არის თითოეული თქვენგანის ფუნდამენტური უფლება და მოგიწოდებს ჩაერთოთ ამ დისკუსიებში, რადგან დღესდღეობით საუნივერსიტეტო სივრცეს აკლია ამ პრობლემებზე დისკუსია, საუნივერსიტეტო სივრცეს აკლია რეალურად ამ პრობლემის გადაწყვეტის დისკუსია, სტუდენტური ხედვები და რეალურად ჩაერთოთ ამ პრობლემის დისკუსიებში და რეალურად გავაცნობიეროთ ჩვენ ერთხელ საუნდომთ, რომ განათლების პოლიტიკისა და ხარისხიანი განათლების ბრძოლა ესა ჩვენი თაობის ბრძოლა, ეს არის ის ბრძოლა, რომელიც უნდა გაიაროს ამ ქვეყანამ და ეს არის ის ბრძოლა, რომელიც თითოეულ ჩვენგანს მნიშვნელოვანია და განათლება არ არის პრივილეგია, ეს არის თითოეულ ჩვენგანს ფუნდამენტური უფლება. ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი, ახალგაზრდა სოციალისტების გამგეობის წევრი გახლდათ ნიკა გვაზავა, ჩვენი გადაცემის სტუმარი. ჩვენი გადაცემის დასასრულს მივუახლოვ და მე შეგახსენებთ, რომ შემდეგ ხუთშაბათს დაგიბრუნდებათ ჩვენი დრო ჩემთან ერთად. თუმცა ეს გადაცემა ყოველდღიურად გადის 2:30-ზე და თქვენ შეგიძლიათ თვალყური ადევნოთ. მადლობთ ყურადღებისთვის, ნახვამდის.